მოგესალმებით ყველას, მიხეილე თქვენთან ერთად და ჩემი არხია YouTube-ზე მიხეილ HD გამოიწერეთ, აუცილებლად გაკეთეთ subscribe და თქვენ აღარ გამოტოვებთ საინტერესო ვიდეოებს. დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ ერთი ესეთი ყველასათვის საინტერესო და საკამათო საკითხი აი Android მოწყობილობებთან დაკავშირებით და საკმაოდ პრობლემატური საკითხი, რომელსაც ძალიან ბევრ smartphone-ის მომხმარებელს აწუხებს. არ აქვს მნიშვნელობა რომელი სისტემის, ჩვენ ამ შემთხვევაში განვიხილოთ Android სისტემა, ვინაიდან ამ ეტაპზე ჩემს ხელთ არის Android აპარატი, ტელეფონი. ძალიან ბევრი წუხს იმის შესახებ, რომ ძალიან მალე უჯდება ელემენტი თავის ტელეფონში. ან მეორე ვარიანტი კიდევ ინტერნეტ ტრაფიკს ტელეფონი ჭამს თავისით, ჩემგან დამოუკიდებლად. მაგალითად, შევინახე, დავდე ჩემი ტელეფონი ღამე, დავნიშნე რამდენი მქონდა დარჩენილი ჩემი ინტერნეტი და დილას ავდექი და აღმოჩნდა, რომ საკმაოდ ბევრი მეგაბაიტია ესე უაზროდ წასული დახარჯული, რომელიც მე სინამდვილეში არ მომიხმარია და მაინტერესებს რატომ. შემდეგ ხდება დარეკვა ეს ოპერატორებში, არ აქვს მნიშვნელობა რომელ ოპერატორს, არ მინდა ჩამოთვალო, ამას არანაირი არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, დარეკავენ ოპერატორთან, მოუყვებიან თავისი პრობლემის შესახებ, ხოლო ოპერატორი, რა თქმა უნდა, თავის მხრივ ეუბნება, რომ ეს არ არის ჩვენი ბრალი, ეს არის თქვენი ტელეფონის ბრალი, რაც გარკვეულწილად დავეთანხმები მეც, რომ მართალია, უბრალოდ მიზეზი უნდა ეძებოთ პირველ რიგში თქვენ ტელეფონში და გონიათ, რომ რომელიმე ოპერატორი თქვენ რაღაც 60 თეთრს ან ლარნახევარს ან 3 ლარს თუნდაც ყოველდღიურად ესე უაზროდ შეჭამს და გონეთ, რომ ამით ის სახელს გაიფუჭებს რაღაცა. ყოველ შემთხვევაში მე არ ვემხრობი ამ მოსაზრებას და მოდით დავიწყოთ. მე როგორც ხედავთ, ყველას თავის ტელეფონში ჩაწერილი აქვს ძალიან ბევრი აპლიკაცია, რომელიც თავის მხრივ მე ესეთ აპლიკაციებს უწოდებ შხამიან აპლიკაციებს, რომელიც თავის მხრივ მოიხმარენ დიდი რაოდენობით ინტერნეტს, რომლებიც ძალიან მომთხოვნები არიან, მოიხმარენ საკმაოდ აქტიურად GPS ნავიგაციას, GPS-ის კოორდინატების მიღებას, არ ვიცი რატომ, შეიძლება საათში ერთხელ მიაკითხოს GPS მოწყობილობას თქვენ ტელეფონში, შეიძლება ყოველ 10 წუთში. ზოგ პროგრამას ეს თავისივე სეტინგებში აქვს, ამ მოთხოვნების სეტინგები შეგიძლიათ დააყენოთ, შეცვალოთ და ასე შემდეგ. და არსებობს კიდევ პროგრამები, რომელიც ძალიან ხშირად background რეჟიმში მოიხმარენ ასევე თქვენს ინტერნეტს, თქვენსავე სურვილისგან დამოუკიდებლად. ეს არის background პროცესები, რომელიც მართლაც ჩვენ უკვე შეგვიძლია Android 6.0-ის შემდეგ. ძირითადად, რასაც მე გაჩვენებთ, ფუნქციონალურად იგივენაირად შეგიძლიათ თქვენს Android მოწყობილობებში მოიძიოთ და შეცვალოთ ეს სეტინგები. პირველ რიგში კიდევ ერთ რაღაცაზე შევთანხმდეთ. Android სისტემაში არ არსებობს ვირუსი. ეს არის ჩვეულებრივი permission-ი. იმას, რასაც თქვენ ეძახით ვირუს, ეს არის Android-ისთვის permission-ი. ვინც ოდნავ მაინც ერკვევა Linux სისტემაში ან საერთოდ გაუგია, მოგეხსენებათ, რომ Android-ი არის Linux-ზე დაფუძნებული სისტემა, ღია open source სისტემა და მას გააჩნია permission-ები. Permission-ი, სიტყვასიტყვით არ ვიცი, როგორც გინდათ, ისე გადათარგმნოთ, permission არის. რაღაც ნების დართვა რაღაცისთვის, მისცე რაღაცა, დართო რაღაცაზე ნება კონკრეტულ პროგრამას და ამის ნახვა შეგიძლიათ ნებისმიერ დროს, როდესაც თქვენ იწერთ ნებისმიერ თამაშს, აპლიკაციას, პროგრამა დაარქვით ამას. პირველ რიგში, სანამ
ჩაიწერთ რაღაც თამაშს და შემდეგ გამოხატავთ უკმაყოფილებას, რომ ტელეფონმა შემთხვევით კი არა და უაზროდ დაიწყო ელემენტის ჭამა ან ინტერნეტ ტრაფიკის ჭამა, მოდით დავაკვირდეთ ერთ რაღაცას. თქვენს Play Store-ებში, სანამ თქვენ ჩამოწერთ თქვენს თამაშს, შედიხართ ნებით თამაშს აპლიკაციას კიდევ ერთხელ არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. და მანამ სანამ ვინმე იპროფესორებს კომენტარებში და იტყვის, რომ ეს არის ვირუსი და არა permission-ი, ჯობია წაიკითხოს ოდნავ რაღაც ლიტერატურა, მოიძიოს, დაგუგლოს, всё, ამაზე აღარ ვილაპარაკებ და გადავიდეთ ჩვენს permission-ების ახსნაზე. შევიდეთ ნებისმიერ თამაშში არ აქვს მნიშვნელობა ან აპლიკაციაში, არც მაგას აქვს მნიშვნელობა და ჩავიდეთ აი ესე სულ ბოლოში. შეხედეთ რა ხდება აი აქ. აი ეს ალბათ მოინიშნა permission details. დავაჭერთ თუ არა permission-ებს. აი აქ უკვე ვნახავთ რა permissions მოითხოვს ჩვენი კონკრეტული აპლიკაცია, ანუ რაზე ითხოვს ნების დართვას, რომ თქვენგან დამოუკიდებლად აკონტროლოს აპლიკაციამ თავისი თავი, ტელეფონი და ტელეფონის ფუნქციები. შეხედეთ. აი ამ თამაშს სურს, რომ წაიკითხოს აკაუნტები, თქვენს ტელეფონში არსებული აკაუნტები. მიიღოს უფლება, რომ მართოს თქვენი ტელეფონის გარკვეულწილად რაღაც identify ჩაუტაროს, ანუ რა ტელეფონია, წაიკითხოს email, წაიკითხოს MAC ადრესი ტელეფონის და ასე შემდეგ. storage-ი რა თქმა უნდა ინსტალირდება და იმიტომ ესაჭიროება storage-ი და დანარჩენი კიდევ full network access, რა თქმა უნდა ესეც ახალ თამაშებს უკვე ყველას ესაჭიროება უინტერნეტოდ პრაქტიკულად ძალიან ცოტა თამაში შემორჩა, offline თამაშები. License check, ანუ აქ in-app purchase-ები, ანუ აპლიკაციაში რაღაც ყიდვები რომ არსებობს უკვე ეს თქვენთვისაც კარგად დიდი ხანია ცნობილია. Prevent phone from sleeping, ეს ტელეფონის ეკრანი რომ არ ჩაქრეს, ესე მარტივად ავხსნი ამ კონკრეტულ ერთ თამაშზე და მე თქვენ თვითონ უკვე ავტომატურად სხვა დანარჩენებზეც უკვე მიხვდებით. Play billing, ეს როდესაც ყიდულობთ, მაღლა უკვე ვახსენე, ესა change your audio settings, ესეც გასაგებია. Receive data from internet, აი ზუსტად აი ეს პატარ-პატარა ნიუანსებით იწყება ყველაფერი. ანუ აპლიკაცია რა თქმა უნდა მოითხოვს ინტერნეტს და მიიღოს და გადასცეს რაღაც გარკვეულწილად პაკეტები და ასე შემდეგ. Control vibration, ესეც გასაგებია, თამაშის დროს ვიბრაცია რომ ქონდეს ტელეფონს რაღაც მომენტებში. Download files without notification. აი ესეც ერთ-ერთი მიზეზია, თუ თქვენ არ გაქვთ მითითებული, რომ მხოლოდ Wi-Fi-ზე იყოს ეს ჩამოწერა, თქვენს გარეშე მას შეუძლია ჩამოწეროს რაღაც ფაილები, რომელიც საკმაოდ დიდ ტრაფიკს დაიგებს და საკმაოდ ბევრს შეჭამს თქვენს ინტერნეტ დეპოზიტს. View network connections და view Wi-Fi connections. ეს არის მოკლედ ჩამონათვალი, რომელსაც ეს თამაში მოითხოვს. შევიდეთ ნებისმიერ სხვა თამაშზე, თქვათ Bruce Lee ავირჩიოთ, ჩავიდეთ კიდევ ტაბლა და მოვძებნოთ permission-ები. აი ზუსტად იგივენაირად ყველას აბსოლუტურად უწერია რა permission-ებს ითხოვს თქვენგან და თქვენ რა თქმა უნდა აი ამ თამაშის თუ პროგრამის ინსტალაციის დროს აძლევთ ნებართვას, რომ გააკეთოს ამ პროგრამამ და თამაშმა ეს ყველაფერი, რასაც ის ითხოვს და ზუსტად აი ამის შემდეგ იწყება თქვენგან დამოუკიდებლად ტელეფონის მართვა ამ აპლიკაციების მიერ და სწორედ აი ამ ტრაფიკის ჭამა, ბატარეიკის ძალიან მალე დასმა, აი შეხედეთ locations ითხოვს ეს თამაში და თქვენ არ იცით რა თქმა უნდა ეს თამაში რამდენ ხანში ერთხელ გადაამოწმებს თქვენს GPS კოორდინატებს ან რამდენ წუთში ერთხელ, რამდენ საათში ერთხელ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, location-ი საკმაოდ დიდი მჭამელია ბატარეიკის, ეგრეთ წოდებულად, რომ ვთქვათ, და ესეც მოქმედებს თქვენი ელემენტის ძალიან მალე დაჯდომაზე. ავირჩიოთ კიდევ არა აქვს მნიშვნელობა, გადავიდეთ ახლა ალბათ ვთქვათ
პროგრამაზე, აპლიკაციაზე ავირჩიოთ თქვათ აი ეს group, არ ვიცი რა არის. ეს თამაშია? არა, არ ვიცი. აპლიკაცია ავიღოთ ნებისმიერი, თქვათ Adobe, აგერ. და ჩავიდეთ ისევ დაბლა permissions. აი, შეხედეთ. ნებისმიერს აბსოლუტურად სადაც უნდა შეხედეთ, ყველა აქვს თავის permission-ი და მოდით კიდევ ერთხელ შევთანხმდეთ. permission-ი და არა ვირუსი. ვირუსი არ არსებობს, არსებობს permission-ი, რომელსაც თქვენ რთავთ ნებას მისი ინსტალაციის დროს ავტომატურად დააჭერთ თუ არა install-ს, ის ამოაგდებს რაღაც კიდევ გაფრთხილებას, ან უბრალოდ დაიწყოს პირდაპირ ინსტალაციას, არ აქვს მნიშვნელობა და თქვენ უკვე ავტომატურად ნება გაქვთ დართული ამ ყველაფერზე. ეხლა შევიდეთ და გავარკვიოთ როგორ გამოვასწოროთ ეს ჩვენი permission-ების მართვა, კონტროლი, როგორ გამოვიყენოთ ჩვენი Android-ი მათ მართვაში. ძალიან კარგი მართვა აქვს უკვე მე-6 Android-ს, Marshmallow-ს, ძალიან კარგად და ნათლად შეგიძლიათ ყველა თითოეული მომენტის მართვა თავისი setting-ებიდან. შევიდეთ აი ეს setting-ებში. გადავიდეთ აპლიკაციებში, ესე და როგორც ხედავთ, აი აქ ყველა აპლიკაცია ჩამოწერილი, რომელიც მე მაქვს დაყენებული და დაინსტალირებული. შევიდეთ ნებისმიერ დაინსტალირებულ აპლიკაციაზე, თქვათ ავირჩიოთ, თქვათ Facetune. ეს არის აპლიკაცია, რომელიც ამუშავებს ფოტოს, პორტრეტების, ძირითადად პორტრეტებისთვის არის ეს აპლიკაცია და ზუსტად აი აქ ყველა აპლიკაციის option-ში, app info-ში გაწერილია აბსოლუტურად ყველა ფუნქციის მართვა და მოდით უნდა ავირჩიოთ ახლა permissions. შეხედეთ დააჭერთ თუ არა permission-ებს. სწორედ ის permission-ი არის აი აქ ჩამოწერილი, ჩართული ან გამორთული თქვენი სურვილის მიხედვით, შეგიძლიათ ჩართოთ და გამოურთოთ. სწორედ იმ permission-ებზე, რომელზეც წეგან ჩვენ ვისაუბრეთ და ჩამოწერილი ქონდა იმ პროგრამებს და აპლიკაციებს. აი აქ ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ აი ამ კონკრეტულ პროგრამას რა permission-ი ქონდა მოთხოვნილი და რა შეგვიძლია ჩაურთოთ და გამოურთოთ. რა თქმა უნდა, კამერა ესაჭიროება ჩვენს Facetune-ს, იმიტომ რომ ფოტო აპლიკაცია და გაკეთებული ამისთვის, რომ სახე დაამუშავოს, თქვენი ფოტო დაამუშავოს, რა თქმა უნდა, storage-იც ესაჭიროება და phone-იც ესაჭიროება, ხოლო რაც შეეხება კონტაქტებს, აბსოლუტურად წინააღმდეგი ვარ იმისი, რომ აი ამ პროგრამას რატომღაც გაუშიარო ჩემი კონტაქტები და ამიტომ მე გათიშული მაქვს ეს ფუნქცია, თქვენ შეგიძლიათ ჩაურთოთ და გამოურთოთ, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ტელეფონი გიწერთ, რომ ეს არ შეიძლება ამ პროგრამას დააზიანებს და ასე შემდეგ, არ მიაქცევთ ამას ყურადღება, ის permission-ი, რომელიც თქვენ არ გსურთ, რომ გააზიაროთ, აუცილებლად გათიშეთ ხოლმე. ეხლა შევიდეთ ცოტა ისეთ შხამიანი პროგრამა მოვძებნოთ. ხო, დანარჩენები რაც შეეხება კიდევ ერთი ნიუანსი. ნებისმიერ პროგრამას გააჩნია როგორც permission-ი, ასევე შეგიძლიათ აი აქ ამოერჩიოთ data usage. Data usage-ია ესე, კონკრეტულად ესე რომ წავიკითხოთ, როგორც გნებავთ. შევიდეთ data usage-ში და ნებისმიერ პროგრამის ინტერნეტ ტრაფიკის მართვა შეგიძლიათ აი აქედანვე. აი როგორც ხედავთ, მე მაქვს გათიშული ამ პროგრამაზე restrict app background data. ანუ მე ვზღუდავ ამ პროგრამისთვის background traffics. მას ამის შემდეგ, როდესაც აი ამ კლიკს ჩაურთავ, რომ შევზღუდო აი ეს background data, აი გიწერთ რა ხდება, რა საკეთებ, რა მოყვება ამასთან რაღაცა. მე ამას რა თქმა უნდა არ ვითვალისწინებ და ვაძლევ OK-ს და აი ამითი background data, ანუ ნებისმიერი ინტერნეტ მოთხოვნა, რომელიც მოუნდება ამ პროგრამას თვითნებურად ის დაბლოკილია და ვერასდროს თქვენ და დამოუკიდებლად მანამ სანამ არ ჩართავთ ამ პროგრამას, ინტერნეტს ის ვერ გამოიყენებს აი ესეთ გამორთულ მდგომარეობაში. ხო, გადავიდეთ ახლა შემდეგ პროგრამაზე, მოვძებნოთ ცოტა ისეთი მომთხოვნი პროგრამა.
აი მაგალითად ავიღოთ Instagram-ი. როგორც ცნობილია ყველასთვის Instagram-იც, ისევე როგორც Facebook-ი და Facebook Messenger-ი არის ერთ-ერთი უშხამიანესი აპლიკაციები მობილურ ტელეფონებში, როგორც iOS-ებში, ასევე Android-ებში, ასევე სხვა სისტემებში. გადავიდეთ permission-ებში. შეხედეთ რამდენი permission-ი ესაჭიროება მას და რა მოთხოვნილებები აქვს ამ ჩვენს Instagram-ს. ძალიან ბევრი თქვენგანს, ვისაც დაინსტალირებული აქვს ეს პროგრამა, ავტომატურად ეს ყველა permission-ი ჩართული აქვს და რა თქმა უნდა, ჩვენი Instagram-ი მუდმივად არეფრეშებს ჩვენს ლოკაციას, ჩვენს კონტაქტებს, ჩვენს რა ვიცი 1000 მაგვარ რაღაცას, რომელსაც შესაბამისად მიაქვს თქვენი ინტერნეტ ტრაფიკი. კონტაქტები გაუთიშე, არ უშიარებ კონტაქტებს, location-იც გაუთიშე, იმიტომ რომ Instagram ძალიან ხშირად ამოწმებს location-ებს, ის ამოწმებს სად ვიმყოფებით ჩვენ კონკრეტულად, რომ როდესაც სურათს გადაიღებთ, ავტომატურად დაადოს თქვენი location და იქ მენიუში არჩევანში შემოგთავაზოთ, ამიტომ მე ეს გაუთიშე და ჩაურთავ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეს მესაჭიროება. კიდევ ფონი გათიშული მაქვს, SMS-ი გათიშული მაქვს, storage-ი ჩართული მაქვს, იმიტომ რომ სურათი უნდა შეინახოს ელემენტარულად და სწორედ ამიტომაც. გადავიდეთ ახლა უკვე data usage-ში, რომელიც ასევე მაქვს დაბლოკილი restrict background data და ძალიან გთხოვთ, ყველას გირჩევთ. ის პროგრამა, რომელიც თქვენ იცით, რომ საკმაოდ დიდი ტრაფიკის მჭამელია, ყველას გაუთიშეთ background data. ამითი თქვენ თავს დაიზღვევთ აი ესე უაზრო ინტერნეტის გადინებას თქვენი ტელეფონიდან და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი აისახება თქვენს ბიუჯეტზე, თქვენს დეპოზიტზე, ტელეფონის დეპოზიტზე და აი ესე დაიძინებთ, გაიგვიძებთ და არ დახვდებათ ინტერნეტ პაკეტი გათიშული, რა თქმა უნდა. გადავიდეთ setting-ებში და ავირჩიოთ data usage. აი აქ უკვე ჩვენ ვხედავთ აბსოლუტურად ყველა აპლიკაციას, რომელსაც ჩვენი ტელეფონი და ეს ჩვენი აპლიკაციები მოიხმარეთ ინტერნეტს, აბსოლუტურად ყველა აპლიკაცია გვაქვს ჩამოწერილი და აი აქ უკვე მითითებული გვაქვს რომელ აპლიკაციას რა ინტერნეტ ტრაფიკი აქვს მოხმარებული, რამდენი მეგაბაიტი, რამდენი გიგაბაიტი აქვს მოხმარებული, ჩამოწერილი და ასე შემდეგ. სწორედ აქეთანაც იგივენაირად შეგვიძლია შევიდეთ ამ აპლიკაციაში და გავუთიშოთ ან ჩაურთოთ background data. ზუსტად იგივენაირად შეგვიძლია და აი აქ მე უკვე restricted-ში მიწერია ჩასმული მაქვს სწორედ ის პროგრამები, რომელსაც მე ჩემი მხრივ ესე მენუალით, ჩემი setting-ებით უთიშავ ნებართვას, რომ გამოიყენოს ინტერნეტ ტრაფიკი. ეს არის მოკლედ ეს პატარა მიმოხილვა Android-ზე აპლიკაციების მართვა და კიდევ ერთი პატარა ნიუანსი, ამაზე მე ვცლად გადავიგებ კიდევ ერთ ვიდეოს, შემოგთავაზეთ, საკმაოდ ბევრი ვიდეო შემოგთავაზებ Android-ის შესახებ. ერთ-ერთი კიდევ ერთი პატარა ნიუანსი, მოდით შევიდეთ location-ში და დავაკვირდეთ აი აქ რამდენი პროგრამა იყენებს locations და აუცილებლად შეეცადეთ, რომ თქვენი location-ი, თუ გათიშული არ გაქვთ და location-ი საერთოდ არ გჭირდებათ, შეგიძლიათ გამორთოთ, ან თუ თქვენ ძალიან ისეთი აქტიური სოციალური პიროვნება ბრძანდებით, რომელიც მუდმივად აშიარებს თავის სურათებს Instagram-ში და ასევე ლოკაციასაც უთითებს, მაშინ შეეცადეთ თქვენი location-ი გადაიყვანოთ battery saving-ზე. მოგეხსენებათ, აქ არის სამი ფუნქცია, high accuracy, რომელსაც ცდომილება თითქმის მეტრი აქვს, მაქსიმუმ ალბათ, ან რამოდენიმე სანტიმეტრი, battery saving-ი და device only. ყველაზე ოპტიმალური setting-ი ჩვენი location-ის არის battery saving-ი, რომელიც დაზოგავს თქვენს ბატარეას და დააყენებთ high accuracy-ზე. ძალიან ხშირად ითხოვს high accuracy elements, ძალიან მალე სვავს და ამიტომ შეეცადეთ დააყენოთ battery saving-ზე. აქვე ჩამოწერილია ის აპლიკაციები, რომელიც აქტიურად ხმარობენ თქვენს ლოკაციას და შევიდეთ ახლა კიდევ დავუბრუნდეთ აპლიკაციებს, გამომრჩა ერთი საკითხი და მინდა უბრალოდ ამოვწურო
რომ კითხვები არ გაჩნდეს ზედმეტი. გადავიდეთ ისევ აპლიკაციებში და დავაჭიროთ აი აქ ოფციებს. აი აქ უკვე ჩვენ დეტალურად შეგვიძლია app permission-ში აბსოლუტურად ყველა აპლიკაციის დეტალური ფუნქცია, permission-ი, მათი ელემენტის მოხმარება და აბსოლუტურად ყველაფერი შეგვიძლია ვნახოთ. მაგალითად, ჩვენ გვაინტერესებს რამდენი აპლიკაცია მოიხმარს ჩვენს ლოკაციას, რამდენი აპლიკაცია იყენებს ჩვენს ლოკაციას, location-ის ფუნქციას. შევდივართ უბრალოდ აი აქ, ვირჩევთ locations და აი აქ უკვე ჩამოწერილი გვაქვს ჩვენი აპლიკაციები, რომელზეც ვაძლევთ ნებართვას, რომ გამოიყენოს ჩვენი ლოკაციები. შესაბამისად, მე ეს Motorola-ს ჩართული აქვს კონექტი, რომელიც მიბმული მაქვს საათზე, მას სჭირდება ლოკაცია, ამინდის პროგნოზს მაძლევს ეს საათი და ასე შემდეგ. არ გავთიშავ, არ ვთიშავ, რა თქმა უნდა. ლოკაცია Google Play Music-ზე არ მჭირდება, მე უბრალოდ ვისმენ იქ მუსიკებს და არანაირად არ მესაჭიროება მას ლოკაცია, Google Play-ზე მესაჭიროება და შეეცადეთ აი ამ გრაფიდან, location permission-დან გათიშოთ ზუსტად ის პროგრამები, რომელსაც არ ესაჭიროება, ან თქვენ არ გინდათ, რომ მიიღოს ლოკაციები, მაგალითად, რაში ესაჭიროება, თქვა საქართველოს ბანკს მიიღოს ჩემი ლოკაცია. არაფერში, გარდა იმისა, რომ მიმითითოს სად არის უახლოესი ბანკომატი. რა თქმა უნდა, მე ეს არ მესაჭიროება და არ ვაძლევ უფლებას, რომ ყოველ წუთას, ყოველ წამში მან სინჯოს ჩემი ლოკაცია და დამისვას ელემენტი. ასევე შეგიძლიათ გადაწყვიტოთ თქვენც, თქვენებურად, რომელ პროგრამას მიანიჭოთ აიმის უფლება, რომელს არა და იგივენაირად, მიკროფონი, ტელეფონი, SMS-ი, აბსოლუტურად ყველაფერს მართავთ აი აქედან, ძალიან მშვენიერი ამითი ახალი Android-ები, Marshmallow მით უმეტეს და კითხვები დაწერეთ ვიდეოს ქვეშ, რა გაინტერესებთ, აქტუალური საკითხები მინდა განვიხილო Android-ის ირგვლივ, საკმაოდ საინტერესო იქნება, მინდა გითხრათ, Android playlist-იც მაქვს და ეს ერთი მშვენიერი ვიდეოც დაემატება ჩვენს playlist. და დაგავიწყდებათ, გამოიწეროთ ჩემი სოციალური ქსელებიც, Instagram-ი მაგალითად, ჩემი Instagram-ია Mikhail. ეს არის ჩემი Instagram-ი, გამოიწერეთ აუცილებლად. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიკეთ ვიდეოები, გაუშერეთ ეს ვიდეო იმას, რომელსაც აინტერესებს. ვისაც აწუხებდა ეს საკითხი ზუსტად Android-ის ირგვლივ. თქვენთან ერთად იყო მიხეილი. დროებით ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად.